And what is the best dish? We're not going to be the only ones. უცხების ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს ჯავრდებულთა რესოციალიზაცია, რეაბილიტაცია წარმოადგენს. მინდა ვთქვა, რომ ტენდენციურ დაწესებულებაში ადამიანი, როდესაც დაეუფლება პროფესიას, ის გათავისუფლების შემდეგ ხელს შეუწყობს სამსახურის მოძიებაში. თავის მხრივ ეს ამცირებს შემდგომი დანაშაულის ჩადენის რისკსაც. კონკრეტულ პროგრამას რაც შეეხება, ის 6 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა ნომერ 16-მდე დაბალი რისკის დაწესებულებაში, 20-მდე მჯავრდებულმა გაიარა ეს პროგრამა, დაეუფლნენ კულინარის მაღალ სტანდარტებს და მინდა ვთქვა, რომ ეს აღნიშნული პროგრამა ამერიკის საელჩოს ANL-ის ბიუროს ხელშეწყობით ამ ხარდაჭერით განხორციელდა, რისთვისაც მათ დიდი მადლობა მინდა გადავუხადოთ. მოხაული ვართ, რომ საშუალო სრულების სამინისტროსთან ერთად ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო მონაწილეობა მიიღეთ ამ პროგრამის განხორციელებაში. პროგრამა მჯავრდებულებს დაწესებულების გარეთ ცხოვრებისთვის ამზადებს, უვითარებს ახალ უნარჩვებებს და ეხმარება ანაზღაურებადი სამსახურის მოძიებაში. შესანიშნავი პროექტია და აუცილებლად გავაგრძელებ თანამშრომლობას სამინისტროსთან. სხვა სასწავლო პროგრამებს შორის, რომელიც ამ დაწესებულებაში საკმაოდ უხვად არის, ყველაზე უფრო გამორჩეული კულინარიის კურსია, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია პრაქტიკულად განხორციელოთ ეს თეორიული სწავლება და არც ყველაზე მთავარია, კარგი მზარეულის პროფესია ყველაზე ისეთი მაღალ ანაზღაურებადია. გარდა იმისა, რომ რესოციალიზაცია და რეაბილიტაცია ხდება პატიმრების, ის პრაქტიკულად ემზადება ახალ ეუფლება ახალ პროფესიას, რომელიც მართლა გამოადგება თავისუფლების შემთხვევაში.